ჭონქაძის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობა გახსნილია, ბრალდებული შიმშილობას აცხადებს, რაზე საუბრობს ადვოკატი. თავს გრძნობს უდანაშაულოდ. ბათუმში აფეთქების დროს დაზარალებულებს აჭარის მთავრობა დაეხმარება, რა ეტაპზეა გამოძიება. სამოქალაქო აქტივისტი თამარ მეარაღიშვილი თავისუფალი არ ასედავება ჟურნალისტს საოკუპაციო რეჟიმი და როგორია გამოხმაურებები. ჩრდილოეთ კორეის ბირთვული საფრთხე აქტიური განხილვის თემა საერთაშორისო ასპარეზზე. მოგესალმებით, მოამბეს 18 საათზე მარიამ ფაშაძე წარმოგიდგენთ. თბილისში ჭონქაძის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობისთვის დაკავებული ბრალს არ აღიარებს, შიმშილობას აცხადებს და ოჯახთან ერთად საქართველოს მოქალაქეობაზე უარს ამბობს. ამის შესახებ ადვოკატმა განაცხადა, რომელიც მისი დაცვის ქვეშ ყოფს დიღმის სამმართველოში შეხვდა. მისი თქმით, დაკავებული პირველი ჯგუფის ინვალიდია, ასევე როგორც ადვოკატმა განმარტა, ბრალდებულს ხელზე დაზიანება აღენიშნება, რომელიც პოლიციის განყოფილებაში გადაყვანისას მიიღო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ წარსულში მრავალჯერ ნასამართლები პირი დღეს დააკავა დანაშაულის მოტივად შურისძიებას ახალდება. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა ნაცნობს ცეცხლსროლი იარაღიდან გასროლით სხეულზე მრავლობითი ჭრილობა მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაჭრილი საავადმყოფოში მიიყვანისთანავე გარდაიცვალა. პოლიციამ მკვლელობის ჩადენის იარაღი ნიმტკიცებად ამოიღო. ის არ აღიარებს, ესე ვთქვათ, ჩადენილ დანაშაულს, თავს ცნობს უდანაშაულოდ და უნდობლობას უცხადებს გამოძიებას. მას ჰქონდა უბრალოდ ნაცნობური ურთიერთობა, ბოლო პერიოდში საერთოდ არ ჰქონდა მასთან კონტაქტი. მას დაზიანება, მის ინფორმაციით, ფიზიკური დაზიანება ეს სახლიდან პოლიციაში მოწმის სახით იძულებითი დაკითხვის დროს მიაყენა პოლიციის თანამშრომლებმა. 20-30 პოლიციელი შემოვარდა და სახლიდან წაიყვანეს მძინარე. მეუღლე იქით მიაგდეს კედლისკენ და ლოგინში მწოლიარე აიყვანეს და ისიმითი გაკუტაცეს ხელიდან. სპეცოპერაციების შედეგად ნარკოტიკების რეალიზების ბრალდებით დაკავებულ ორ პირს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. მოსამართლემ პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. გადაწყვეტილებას არ ეთანხმება დაცვის მხარე, ბრალდებულების თქმით, მათ ნარკოტიკი ჩაუდეს. რა განცხადებები გაკეთდა სხდომაზე, ამას გიორგი კობერიძე გვეტყვის პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. დიახ, ვიდრე აღკვეთი ღონისძიების გამოყენებაზე მოსამართლე გადაწყვეტილებას მიიღებდა, მანამდე განცხადებები გააკეთეს თავად ბრალდებულებმაც, როგორც ბრალდებულები ამბობენ, მათ სამართალდამცველებმა დაკავების დროს მიაყენეს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა. ერთ-ერთმა ბრალდებულმა განაცხადა, რომ მას შარვლის უკანა ჯიბეში თავად სამართალდამცველებმა ჩაუდეს ნარკოტიკული საშუალება. მეორე ბრალდებულმა კი განაცხადა, რომ ის ავტომანქანაში ჩასმის დროს მას გადასცეს ლურჯი პოლიეთილენის პარკში გახვეული ნივთიერება, შემდეგ ეს ნივთიერება მას ტანზე წაუსვეს და უთხრეს, რომ ეღიარებინათ, რომ ეს ნივთიერება მათი იყო. სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ ადვოკატის განცხადებით ადგილი ჰქონდა ბევრ პროცესუალურ ნორმების დარღვევას, ისინი ითხოვდნენ დღეს, რომ მოსამართლეს არ გამოეყენებინა არც ერთი ტიპის აღკვეთი ღონისძიება და აღკვეთი ღონისძიების გარეშე დარჩენილიყვნენ ბრალდებულები. თუმცა საბოლოო ჯამში მოსამართლემ გაითვალისწინა ბრალდების მხარის პოზიცია, რომ მათ მიმართ გამოყენებული იყო წინასწარი პატიმრობა. დაკავების დროს გამომეკიდა სპეცრაზმი, წამაქციეს, იარაღის კონდახი ბეჭებში ჩამარტყეს, სახეში გამარტყეს. ჩხრეკის დროს უკანა ჯიბეში ჩამიდეს ნარკოტიკი. სურათებიც მაქვს გადაღებული, სადაც ეს დაზიანებები ჩანდა. პოლიციელების მხრიდან ადგილი ჰქონდა სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას. მანქანაში მუშტი ჩამარტყეს და სიტყვიერი შეურაცხყოფა მომაყენეს. ჩამიდეს ლურჯ ცელოფანში გახვეული რაღაც. ვითხრეს, რომ უნდა აღიარო ეს შენიაო. ის ნივთიერება რაც ჩამიდეს, მაისური და შარვალი გამხადეს და ტანზე წამისვეს. სიმსოფერში ნარკო ბარონები ეგრეთ წოდებული, რომლებსაც მოაქვთ ნარკოტიკები დიდი ოდენობით, შეგნებულად ესე იგი აჯენენ წამალზე ამ ახალგაზრდა ბიჭებს. და თვითონ იმ ბარონებს არავინ არ აკავებს. ეს არის ოპერატიული და ფარული საგამოძიებო მოქმედების შედეგად მოპოვებული ვიდეო და აუდიო მასალა, სადაც დაფიქსირებულია თუ როგორ ასაღებენ ორივე ბრალდებული ინდივიდუალურად, როგორც ვიდადი, ასევე აბას გულობუსეინოვი ნარკოტიკულ საშუალებებს იმ პირზე, რომელიც თანამშრომლობდა გამოძიებასთან. ამ ბრალდებულების საქმესთან დაკავშირებით წინა სასამართლოს სხდომა 9 ოქტომბერს ჩაინიშნა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს ორი პირი 15 აგვისტოს დააკავეს თბილისსა და ფონიჭალაში ჩატარებულ სპეცოპერაციის დროს, რა დროსაც გამოძიების ინფორმაციით პირადი შხრეკისას ამოღებული იქნა ნარკოტიკული ნივთიერებები.
მადლობ გიორგი კობერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნარკო რეალიზატორების დაკავების მიზნით ბოლო დღეებში თბილისში 5 სპეცოპერაცია ჩატარდა. ნარკოტიკული საშუალებების რეალიზაციის ბრალდებით 4 პირია დაკავებული. როგორია ნარკოდანაშაულის სტატისტიკა 1 ივლისიდან დღემდე თბილისსა და მთლიანად ქვეყანაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებზე პირდაპირ ეთერში ახლა ხათუნა გაგნიძე ისაუბრებს. ხათუნა გისმენთ. დიახ, ჩვენ ვესაუბრეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის შესაბამისი სამსახურის ხელმძღვანელს მამუ კაჭალიძეს, რომელმაც გაგვაცნო არსებული სტატისტიკა, კერძოდ 1 ივლისიდან დღემდე საქართველოს მასშტაბით დარეგისტრირებულია 254 ნარკოდანაშაულის ფაქტი, საიდანაც სამინისტრომ უკვე გახსნა 186 საქმე, მათ შორის 54 საქმე გახსნა ცენტრალურმა კრიმინალურმა პოლიციამ. თბილისში გახსნილ საქმეებს შორის მოხვდა ბოლო კვირაში 5 ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დაკავებულების საქმე, კერძოდ ბოლო კვირის განმავლობაში 5-დან 4 სპეცოპერაცია ჩატარდა ფონიჭალის მიმდებარე ტერიტორიაზე და ბრალდებული არის ბოლო კვირის განმავლობაში 5 პირი, რომლებსაც აღკვეთის ღონისძიება შეეფარდათ პატიმრობა. როგორ ებრძვის სამინისტრო ნარკოდანაშაულს და არის თუ არა საგანგაშო ის სტატისტიკა, რომელიც ივლისიდან დღემდე გამოვლინდა, ამ დეტალებზე უკვე 20 საათიან თავარ გამოშვებაში მოგიყვებით. მადლობ ხათუნა გაგნიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა დროს ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად უკანონო ბრუნვიდან ამოღებული ნარკოტიკული საშუალებები გაანადგურა. ნივთიერებები ახალი ტექნოლოგიით მაღალ ტემპერატურულ ღუმელში გაანადგურდა. სამართალდამცველები ნარკოტიკულ და ფსიქოაქტიურ საშუალებებს სასამართლოს შესაბამისი განაჩენის შემდეგ 3 თვეში ერთხელ ანადგურებენ. ნარკოტიკების გაანადგურების პროცესს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად მთავარი პროკურატურის და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებიც დაესწრნენ. მაღალ ტემპერატურულ ღუმელში ახალი ტექნოლოგიით გავანადგურეთ სხვადასხვა დასახელების ფსიქოტროპული და ნარკოტიკული საშუალებები, რომელზეც კანონიერ ძალაში შესულია სასამართლოს განაჩენი. ბათუმში აფეთქების დროს დაზარალებულებს აჭარის მთავრობა დაეხმარება, მანამდე კი მათ ალტერნატიულ საცხოვრებლებში მოუწევთ ყოფნა. შემთხვევასთან დაკავშირებით კი მიმდინარეობს გამოძიება, თუმცა გაურკვეველია რა პრევენციული ღონისძიებები უნდა გაატარონ სამთავრობო უწყებებმა იმისთვის, რომ ანალოგიური შემთხვევები არ განმეორდეს. მერაბ წულუკიძე განავრცობს თემას მოამბის ეთერში. აფეთქების შედეგად უსახლკაროდ დარჩენილ ოჯახებს აჭარის მთავრობა დაეხმარება. 2 მათგანს, რომელთა სახლებიც მთლიანად დაინგრა, საკუთრებაში ბინები გადაეცემათ და ასევე ხელისუფლება მზად არის მონაწილეობა მიიღოს დაზიანებული სახლების აღდგენაშიც. მანამდე კი დაზარალებულ ოჯახებს ცხოვრება მათთვის დროებით გამოყოფილ ფართებში მოუწევთ. რამ გამოიწვია აფეთქება და რა სანქციები გატარდება უკანონო ობიექტის მფლობელის მიმართ, რომელმაც არ დაიცვა უსაფრთხოების წესები, ამას გამოძიება დაადგენს, თუმცა მანამდე პასუხგაუცემელი რჩება ისევ კითხვა, რა პრევენციული ღონისძიებები შეიძლება გატარდეს სამთავრობო უწყებების მხრიდან იმისთვის, რომ ანალოგიურ შემთხვევებს არ ქონდეს ადგილი. ანალოგიურ ობიექტებთან შეხება აჭარაში 2 უწყებას აქვს, ეს არის აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო და ბათუმის მერია, თუმცა ორივე უწყებაში აცხადებენ, რომ კანონი მათ არ ავალდებულებს ანალოგიური უკანონო ობიექტების გამოვლენას და ისინი შეზღუდულები არიან ასევე მონიტორინგის კუთხითაც. რა მოთხოვნები აქვთ უსახლკაროდ დარჩენილებს და რატომ დარჩა პასუხგაუცემელი კითხვები უსაფრთხოებასთან და პრევენციასთან დაკავშირებით. ამის შესახებ მზადდება რეპორტაჟი, რომელსაც 8 საათიან მოამბეში ნახავთ. ეს მერაბ წულუკიძე იყო. ბათუმში გენერალ აბაშიძის ქუჩაზე თხევადი გაზის სადგურზე მომხდარი აფეთქების შედეგად დაშავებული პირები საავადმყოფოებში რჩებენ. ერთი მათგანი ბათუმის კლინიკაში მართვით სუნუქვაზეა გადაყვანილი და მძიმე მდგომარეობაშია. მეორე კი თბილისის დამწრობის ცენტრში მკურნალობს. ექიმის ინფორმაციით მისი მდგომარეობა დასტაბილურდა, თუმცა მაინც მძიმე ვითარება. პაციენტი ამ დრომდე რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება. საქართველოს რკინიგზის შენობასთან შიმშილობის აქცია უკვე მესამე დღეა გრძელდება. სოლიდარობის აქციას დღეს რეგიონებიდან რკინიგზელები შემოუერთდნენ. მოთხოვნები უცვლელი რჩება. გენო ოსიყმაშვილი ჩაგორთება ბოლო ინფორმაციით, ახლა პირდაპირ ეთერში გენო გისმენთ. სოლიდარობის აქცია საქართველოს რკინიგზასთან სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო. აქ იმყოფებიან როგორც რკინიგზის პროფკავშირები, ასევე გაერთიანებული პროფკავშირების წარმომადგენლები და რა თქმა უნდა რკინიგზელები შემოუერთდნენ დღევანდელ აქციას. მათი მოთხოვნები რჩება იგივე, რომ დასაქმებულ თანამშრომლებს მიეცეთ შესაბამისი სამუშაო პირობები. როგორც ცნობილია, თავდაპირველად 2 ადამიანმა დაიწყო შიმშილობა. ესენი იყვნენ ვახტანგ ცისკარიშვილი და უჩა ღვთისიაშვილი, თუმცა ვახტანგ ცისკარიშვილი გუშინ დღის მეორე ნახევარში გახდა ცუდა და ექიმების რეკომენდაციით ის სახლში იქნა გადაყვანილი.
დღეს დილით კი გახდა ცნობილი, რომ ვახტანგ ცისკარიშვილმა ხელი მოაწერა და დათანხმდა იმ პირობებს, რა პირობებსაც მას რკინიგზა თავაზობს, თუმცა დღეს მასთან სახლში გურჯაანში ჩასულები იყვნენ რკინიგზათა ახალი პროფკავშირის წარმომადგენლები, რომლებიც უკვე ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ ცისკარიშვილმა ხელი შანტაჟისა და ზეწოლის ქვეშ მოაწერა. ჯანმრთელობის მდგომარეობა კი გევარჯერ ფეხზე, მაგრამ იმისი სულად გახდა გუშინ, გასმოული დღეში მშილად სულად გახდა და თავისით ხელს არ მოაწედა, მაგას ვერავის დავაჯერებ და პირობები არ შემოუთავაზებიათ ისეთი სახარბიელო რამეს დახარბებოდა და არაფერი. ანაჩენი არ ვიცი ახლა ზუსტად დეტალებში ვერ გეტყვი. ვარ განთავისუფლებული რკინიგზელი იმ 11-თაგან, რომელზეც გავრცელდა ყველანაირი ისინი მომაწერინა ხელი, არ მიიღია კომპენსაცია, არ მიიღია შვებულების ისა და ასევე არ მიიღია სარგებლია სადაზღვევო იმეებით, რომელიც ბიულეტინებსა და იმეებით. თავად მოშიმშილე ხო არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჯანმრთელობის კუთხით, მას როგორც ოჯახის წევრებმაც გამიცხადეს და თავადმე მითხრა, საკვები ამ დრომდე არ მიუღია, ის არის გადასხმებზე. როგორც თავად თქვა, ხელი მოაწერა დოკუმენტს, მაგრამ ის არ აპირებს რკინიგზაში მუშაობას, მისი ოჯახის წევრებზე მთელი ღამის განმავლობაში მიდიოდა ზეწოლა. სულ ცოტა ხნის წინ კი ამ აქციაზე ასევე მოვიდა პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი ანა დოლიძე. ის ადგილზე გაეცნო ვითარებას, შეხვდა როგორც მოშიმშილეს, ასევე პროფკავშირების წარმომადგენლებს და მათგან მიიღო არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით ინფორმაცია და სწორედ ამ წუთებში ის უკვე საქართველოს რკინიგზის შენობაში შევიდა, სადაც ის საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელებთან აპირებს შეხვედრას. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ საქართველოს კონსტიტუცია იწყება სიტყვებით საქართველო არის სოციალური სახელმწიფო. სოციალური სახელმწიფო ნიშნავს, რომ ჩვენ შრომელებს დაცული უნდა ქონდეთ ღირსება, დაცული უნდა ქონდეთ შრომის ღირსეული პირობები. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა შრომითი დავა გადაწყდეს მშვიდობიანად, მოლაპარაკებების მეშვეობით. ამისათვის ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია დიალოგი ორივე მხარესთან, როგორც დასაქმებულებთან, ასევე დამსაქმებლებთან. არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით დღეს ასევე განცხადება საქართველოს რკინიგზაშიც გააკეთეს. მათ ჩვენთან საუბარში აღნიშნეს, რომ ცისკარიშვილმა ხელი ყოველგვარი ზეწოლის გარეშე და საკუთარი ნებით მოაწერა და დღეს ეს დოკუმენტი, ხელმოწერილი ხელშეკრულება ჩვენ ჟურნალისტებსაც გვაჩვენეს. ორი მოშიმშილე იყო, როგორც გახსოვთ თქვენ, წინააღმდეგი ამ რეორგანიზაციის. აქედან ერთ-ერთი ბატონი ვახტანგ ცისკარიშვილი დასთანხმდა საქართველოს რკინიგზის პირობებს. მე ხელთ მაქვს ის შეთავაზებული ბრძანება, ხელმოწერილი ბატონ ვახტანგ ცისკარიშვილის მიერ, რომელმაც მიიღო ეს საკადრო გადაადგილების შეთავაზება და ის შეუდგა უკვე მუშაობას. ამ დროისთვის საქართველოს რკინიგზასთან რკინიგზელების აქცია კვლავ გრძელდება. როგორც უკვე გითხარით, თავად შენობაში და ხელმძღვანელობასთან შესახვედრად შესულია პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი ანა დოლიძე. ჩვენ ვრჩებით ადგილზე და ველოდებით მის გამოსვლას. მადლობ გენო სიღმაშვილი გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში. სამოქალაქო აქტივისტ თამარ მერაღიშვილს საოკუპაციო რეჟიმი პარტია ერთიანი ოსეთის წინააღმდეგ ცილის წამებას ედავება. ჟურნალისტი ახლა ადვოკატს ეძებს. ის ამჟამად სახლში იმყოფება, თუმცა მორიგ დაკითხვაზე ხვალისთვის დაიბარეს. გურამ როგავა განარცობს თემას პირდაპირ ეთერში. გურამ გისმენთ. ცილის წამება პარტია ერთიანი ოსეთის წინააღმდეგ, ასეთია ბრალდება, რომლის თანახმადაც დე-ფაქტო პროკურატურა ედავება სამოქალაქო აქტივისტს და ცდილობს მის დაშინებას. სწორედ ასეთია სამოქალაქო აქტივისტისა და ჟურნალისტის პოზიცია, რომელსაც ჩვენ დღეს ვესაუბრეთ. ის აცხადებს, რომ მის წინააღმდეგ მუქარას არ აქვს, ასე ვთქვათ, ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა. გასული დღეების განმავლობაში, ასე ბოლო პერიოდში ის არაერთხელ დაიბარეს დაკითხვაზე და ასევე მას გამომძიებლები მუდმივად, ასე ვთქვათ, საყვედურობენ არაპირდაპირ მისი აქტიურობისა და საქმიანობის გამო. სამოქალაქო აქტივისტი აღნიშნავს, რომ დე-ფაქტო რეჟიმი ცდილობს, რომ ის აიძულოს დატოვოს ცხინვალის რეგიონი. ამავე ადასტურებს სახალხო დამცველიც, რომელმაც დღეს ამ თემაზე გააკეთა კომენტარი. უჩანანუაშვილი პირადად იცნობს ჟურნალისტს და აცხადებს, რომ სწორედ ბოლო დროის მოვლენები ადასტურებს იმას, რომ თავისუფალი სიტყვა ცხინვალში იკრძალება. საინტერესოა ის გარემოება, რომ
ოკუპირებულ ცხინვალში ჯერ კიდევ საბჭოთა დროინდელი კანონები მოქმედებს, რაც როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, იძლევა იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი განსხვავებული მოსაზრება აღიქვას სურვილის შემთხვევაში ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ, როგორც ცილისწამება და ესეც სწორედ ეს შემთხვევა ასე მიიჩნევენ პოლიტიკოსები. დღეს ამ ფაქტს ოფიციალური თბილისის მწვავე რეაქციები მოჰყვა, ოპოზიცია კი მოუწოდებს ხელისუფლებას, რომ ამ და მსგავსი ფაქტების გამო გადახედოს რუსეთთან ურთიერთობას და პოლიტიკას. საღამოს 8 საათზე ჩვენ გაგაცნობთ პოლიტიკურ შეფასებებს და ასევე გიამბობთ, როგორ დააკავეს ქართველი სამოქალაქო აქტივისტი და ჟურნალისტი ახალგორში საკუთარ საცხოვრებელ სახლში. მადლობთ გურამ როგავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ჯემფესტის დამფუძნებელი გიორგი სიგუა დაკითხვაზე დაიბარა. როგორც თავად სიგუა აცხადებს, მზადა უწყებაში ხვალგამოცხადეს. მისი თქმით, საქართველოში დაბრუნებას ჯერ არ აპირებდა, თუმცა საგამოძიებო სამსახურის დაინტერესების გამო ვადაზე ადრე ჩამოვიდა. თამარ ციკლაური განავრცობს თემას პირდაპირ ეთერში და ახალი დეტალებით გვერდება. თამარ, გისმენთ. დიახ, გიორგი სიგუა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში დაკითხვაზე ხვალ 11 საათზეა დაბარებული. გიორგი სიგუა ამბობს, რომ ის ხვალ მივა საგამოძიებო უწყებაში და გასცემს ყველა კითხვას პასუხს, რაც მისი მისამართით საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებს ექნებათ. გიორგი სიგუას განცხადებით ის ამ დრომდე არ აპირებდა ჩამოსვლას ევროპიდან საქართველოში, თუმცა ვინაიდან მასთან მივიდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მის ოფისში იყვნენ საგამოძიებო უწყების წარმომადგენლები, ამოიღეს დოკუმენტაცია, ასევე წაღებულია კომპიუტერი და გამოიკითხდნენ მისი თანამშრომლები, სწორედ ამიტომ მან შეწყვიტა დროზე ადრე ვიზიტი ევროპაში და ჩამოვიდა ის საქართველოში იმისათვის, რომ მან კითხვებზე პასუხები გასცეს საგამოძიებო სამსახურის წარმომადგენლებს. რაც შეეხება კონკრეტულად ფინანსურ დავალიანებას, გიორგი სიგუა ამ საკითხთან დაკავშირებით ამბობს, რომ ის მართავს აქტიურ კონსულტაციებს უცხოელ ინვესტორებთანაც მათ შორის იმისათვის, რომ გასტუმრებული იქნას ფესტივალის ორგანიზატორების მიმართ წარმოქმნილი დავალიანებები. გიორგი სიგუას განცხადებით ის უახლოეს დღეებში გამართავს პრესკონფერენციას და კონკრეტულ გეგმას სწორედ ამ დროს გააცნობს საზოგადოებას. ევროპაში ყოფნისას გავიგე, რომ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური შემოვიდა ჩვენს ოფისში, ამოიღეს დოკუმენტები, წაიღეს კომპიუტერები, დაიწყეს დაკითხვებზე დაბარება ჩვენი თანამშრომლების. იმ წუთში შევწყვიტე ჩემი ვიზიტი და იმ წუთში გამოვქანდი თბილისში. რაც გასაქსები და არის დასამალი, არაფერი არ მაქვს. ხვალ 11 საათზე მივედივარ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში, რათა ყველა კითხვას გავცე პასუხი. არ ვაპირებთ არც ერთ დავალიანებას და პრობლემას, რომ თავი ავარიდოთ და გავექცე. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ჯემფესტისთვის გამოყოფილი თანხების არამიზნობრივ ხარჯვაზე დაიწყო გამოძიება და სწორედ ამ პროცესში არის ხვალ 11 საათზე დაბარებული გიორგი სიგუა დაკითხვაზე ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში. მადლობთ თამარ, ეს თამარ ციკლაური იყო. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით მმართველი გუნდის და ოპოზიციის შეხვედრა ხვალ გაიმართება. მხარეები მოლაპარაკებისთვის მზადყოფნას აცხადებენ და კონსენსუსის მიღწევის იმედი აქვთ. ამასთან დღეს განცხადება გაკეთა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, სადაც კონსულტაციებში ადმინისტრაციის და სამოქალაქო სექტორის ჩართულობის აუცილებლობაზე გამახვილდა ყურადღება. საპარლამენტო უმრავლესობაში კი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გაკეთებული ამ განცხადების საპასუხოდ ამბობენ, რომ ხვალინდელი შეხვედრა მოიცავს მხოლოდ პოლიტიკურ სპექტრს, რაც შეეხება სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობას ამ პროცესში, ამას კონკრეტული დრო და ადგილი არ აქვს და საზოგადოება მუდმივად იქნება ინფორმირებული ცვლილებების შესახებ. პრეზიდენტი თვლის, რომ ეს შეიძლება იყოს ამ პროცესის მხოლოდ და მხოლოდ დასაწყისი, მნიშვნელოვანია ყველა სერიოზულ საზოგადოებრივ ჯგუფთან, ისევე როგორც კონსტიტუციურ ორგანოსთან კონსულტაცია და მცდელობა იქნას მიღწეული კონსენსუსი. როგორც თავიდან, ისევ ამ ეტაპზე ბუნებრივია, პრეზიდენტს აქვს მიმართება, რომ ამ პროცესში პრეზიდენტიც იქნება ჩართული, საზოგადოების ყველა სერიოზული და მნიშვნელოვანი ჯგუფი შეხვედრას აქვს ძალიან კონკრეტული შინაარსი, ეს არის პოლიტიკურ ჯგუფებს შორის დიალოგის ფორმა იმისთვის, რომ კონსენსუსის გზით ვიაროთ, ყოველ შემთხვევაში არ დავაკავთ მცდელობა, თუ კი არსებობს რაიმე შანსი კიდევ ამ კონსენსუსის მიღწევის, მაგრამ როდესაც საუბრობთ საზოგადოებაზე, ხალხზე, მოსახლეობაზე, საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებზე, ამას არ აქვს არც ერთი კონკრეტული თარიღი და არც ერთი კონკრეტული ადგილი, ეს არის მუდმივი დიალოგის აუცილებლობის სივრცე. თავარია ეს კონსულტაციები პრინციპულად შეესაბამებოდეს იმ მოთხოვნას, რაც არსებობს ქართულ საზოგადოებაში, რომ 2020 წლისთვის ჩვენ რეალურად მივიღოთ სამართლიანი საარჩევნო სისტემა, რაც მიღწევადია ერთადერთ შემთხვევაში, თუ
თუ არსებული მაჟორიტარული სისტემა გაუქმდება და 2020 წლისთვის ვისაუბრებთ სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. პრინციპულია საკითხი, რომ გაუნაწილებელი მანდატები ნაწილდებოდეს ბარიერგადალახულ პარტიებს შორის სამართლიანად. ჩვენის მხრივ ჩვენ წარვადგენთ იმ საკითხებს, რომელზეც საუბარია უკვე მრავალი თვეა და რაც ასახავს ჩვენი მოსახლეობის უმთავრეს ინტერესებს, ეს არის ერთი მთლიანად პროპორციულ სისტემაზე გადასვლა 2020 წელს, ხოლო მეორე მოქალაქეებისთვის უფლების დატოვება, რომ პირდაპირ გზით აირჩიონ საქართველოს პრეზიდენტი. არის საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი 21 აგვისტოს თბილისის მერისა და საკრებულოს თავმჯდომარეობის ერთიან კანდიდატებს დაასახელებს. ამის შესახებ თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახაკუკავამ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, ყველა დაინტერესებულ ჯგუფთან პირველ რიგში დემოკრატიულ მოძრაობასთან კონსულტაციებს რამდენიმე დღეში დაასრულებენ, ორშაბათს კი თბილისის მერობისა და საკრებულოს თავმჯდომარეობის ერთიან კანდიდატებს დაასახელებენ. განცხადება ნინო ბურჯანაძემაც გააკეთა. რამოდენიმე დღეში დავასრულებთ ამ კონსულტაციებს ყველა დაინტერესებულ ჯგუფთან, პირველ რიგში დემოკრატიულ მოძრაობასთან, რომელთაც ძალიან კაფიოდ გამოხატეს თავიანთი მზადყოფნა, რომ მონაწილეობა მიიღონ ერთიანი კანდიდატების შერჩევის პროცესში და ორშაბათს ჩვენ დავასახელებთ თბილისის მერობის, თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეობის ერთიან კანდიდატებს. სამწუხაროდ ძალიან ბევრმა ოპოზიციურმა პარტიამ საკუთარი პარტიის ინტერესები და პირადი ინტერესები დააყენა საქმის ინტერესებზე მაღლა. ოპოზიციური ერთობა რომ შემდგარიყო, ნამდვილად გარანტირებული იყო მეორე ტური და ძალიან დიდი ალბათობით ჩვენ შევძლებდით დაგვემარცხებინა ხელისუფლება. 2018 წლიდან საქართველოში ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება იზრდება. ბიუჯეტის პროექტი მზად მოგვიანებით იქნება, თუმცა მინისტრი ზურაბ ბალავიძე პირველ არხთან დაფინანსების სავარაუდო მოცულობას ასახელებს, რომელიც 2 მილიარდ ლარს გადააჭარბებს. პროექტებმა სპეციალისტთა შეფასებით ხელი უნდა შეუწყოს რეგიონის გამოცოცხლებას, ექსპერტები ხელისუფლებას ასევე ურჩევენ პროექტების განხორციელებისას ყურადღება ხარისხს მიაქციონ. სანდრო ჯუფალაკიანი განავრცობს თემას პირდაპირ ეთერში. დიახ, საერთაშორისო კვლევით ინფრასტრუქტურაში ჩადებულ თანხებს წლების შემდეგ თითქმის 10 მაგი მოგება მოაქვს. სწორედ ამის გამო სპეციალისტები მთავრობის გეგმას იწონებენ, თუმცა ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია სამუშაო ხარისხიანად შესრულდეს. რიკოთის ავტობანი მთავარი პროექტია, რომლის მშენებლობა უკვე მომავალ წელს უნდა დაიწყოს. რას მოუტანს მსგავსი პროექტები საქართველოს? სწორედ ეს შეკითხვა დაუსვით სპეციალისტებს, პასუხები კი მთავარ გამოშვებაში. მადლობ სანდრო, სანდრო ჯუფალაკიანი იყო. კომპანია KDV ჯორჯია საყოფაცხოვრებო ნარჩენების ქარხნის მშენებლობისთვის $80 მილიონ ახარჯავს. კომპანია მერისგან აღებული ვალდებულებების ნაწილი უკვე შეასრულა. ამის შესახებ KDV ჯორჯიას მმართველმა განაცხადა, რომელმაც დღეს 1 წლის ანგარიში საკრებულოს ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიას წარუდგინა. მერიშვილის თქმით, გაფორმებული ხელშეკრულება მოიცავდა 2 ტიპის ვალდებულებას და გარემოზე ზემოქმედების შეფასება და სამშენებლო ნებართვების მიღება უკვე შესრულებულია. მისი თქმით, 10 დღის ვადაში თბილისის მერიასთან საბოლოო ხელშეკრულების გაფორმდება მყარი არჩევნების გადამუშავებასთან დაკავშირებით. საკრებულოს წინაშე ვაკეთებთ მოხსენებას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შესრულდა ჩვენი კომპანიის მიერ მერიასთან გაფორმებული მემორანდუმით გათვალისწინებული ვალდებულება. კერძოდ ძირითადად ეს მოიცავდა 2 ტიპის ვალდებულებას. ეს იყო მემორანდუმით გათვალისწინებულ ვადაში გარემოზე ზემოქმედების შეფასების წარდგენა და წარდგენის ამ შეფასების ჩატარების შემდეგ სამშენებლო ნებართვის მიღება. 1 წლის წინ ჩვენ მოვისმენთ KDV ჯორჯიას პროექტის შესახებ ინფორმაცია. ეხლა გვაინტერესებს რა ეტაპები გაიარა, რა პროცესები გაიარა ნებართვებთან დაკავშირებით, რამდენად არის სრულყოფილი დოკუმენტაცია, რაც აძლევს საშუალებას, რომ დაიწყოს KDV ჯორჯიამ სამუშაოები და ის მოლოდინები, რაც გაგვაჩნია ჩვენ და რაც მოსახლეობას, რამდენად იქნება შესრულებული. სამაგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში აზიურ ფარვასთან დაკავშირებით რეგიონში არსებულ ვითარებასა და გატარებულ ღონისძიებებზე ამერიკელ ექსპერტთან ერთად იმსჯელეს გუბერნატორი, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე და სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსი მეთხილეობის დარგის წარმომადგენლებს, მცირე და მსხვილ ფერმერებს შეხვდნენ. გამართულ შეხვედრას ასევე ესწრებოდა პენსილვანიის უნივერსიტეტის პროფესორი გრეგ კრავჩუკი, რომელმაც ფერმერებს გამოცდილება გაუზიარა. ჩვენს ულამაზეს კუთხეში იწყებს გავრცელებას. მაგრამ სამწუხაროდ ადამიანთა გარკვეულმა კატეგორიამ მის უარი ეთქვა იმაზე, რომ მიმდინარე წელს
ხაროსანის წინააღმდეგ ბრძოლა ტარდება ჭუპრობის პერიოდში, ამიტომ როდესაც დადგა ჭუპრობის პერიოდი, მაშინ შეწამლა სახელმწიფომ. სხვა შემთხვევაში ბრძოლის ეფექტი არის გაცილებით ნაკლები და რეალურად აჩვენებს მაგალითები, ფერომონები, კვლევა, რომ არ ჩაეტარებინა სახელმწიფოს ის ღონისძიებები, რაც გაატარა, პრობლემა იქნებოდა მეტად ფართო, მეტად მოედებოდა არა მარტო სამეგრელოს რაიონებს, არამედ გადავიდოდა საქართველოს სხვა რაიონებშიც. ჩრდილოეთ კორეის ბირთვული საფრთხე საერთაშორისო ასპარეზზე აქტიური განხილვის თემაა. მართალია ფხენიანმა კუნძულ გუამის დაბომბვის გადაწყვეტილება შეცვალა, მაგრამ საშიშროება ბოლომდე განეიტრალებული ჯერ კიდევ არ არის. ჩრდილოეთ კორეის მთავარი მოკავშირე და სავაჭრო პარტნიორი ჩინეთი ამერიკისა და სამხრეთ კორეას ერთობლივი სამხედრო წვრთნების შეწყვეტისკენ მოუწოდებს, თუმცა ვაშინგტონში აცხადებენ, რომ წვრთნების შეჩერება არ იგეგმება. სამშვიდობო მოლაპარაკების მხარდაჭერის სურვილს გამოთქვამს გაეროს გენერალური მდივანი. ჩრდილო კორეის მიერ აგრესიული რიტორიკის შერბილების შემდეგ რეგიონში დაძაბულობამ იკლო, თუმცა ფხენიანის ბირთვული პროგრამა კვლავ უთანხმოების საგანია. ჩრდილო კორეულ რაკეტებში უკრაინული ძრავების არსებობას ოფიციალური კიევი კატეგორიულად უარყოფს. უკრაინის პრეზიდენტმა გამოძიების დაწყების ბრძანება გასცა და ამერიკულ მედიაში გავრცელებული ინფორმაციის გადამოწმება მოითხოვა. ბირთვული გავრცელებლობის რეჟიმს უკრაინამ კაცრად იცავს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს მოგცემს საშუალებას ზუსტად დავადასტუროთ ჩრდილოკორეულ ბალისტიკურ ისტორიაში. უკრაინული კვალის სიცრუე და დიდი ალბათობით მოვახდინოთ ამ უსაფუძვლო სიყალბის ნამდვილი წყაროსა და ჩანაფიქრის ლოკალიზება. ჩრდილო კორეის ბირთვულ პროგრამაში უკრაინული ტექნოლოგიების გამოყენებაზე კომენტარი გაკეთდა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში. წარსულში უკრაინამ გრძნობიარე მასალების ისეთ ქვეყნებში შეტანას შეუშალა ხელი, რომელიც ჩვენს შეშფოთებას იწვევს. უკრაინას აქვს გაურცელებლობასთან დაკავშირებული კარგი სია და ეს მოიცავს ჩრდილო კორეასაც. უთანხმოების ფონზე ჩრდილო კორეამ შეერთებული შტატების საწინააღმდეგო პროპაგანდისტული სურათები გაავრცელა, სადაც ფხენიანის წინააღმდეგ დაწესებული სანქციებია დაგმობილი. რეგიონული დაძაბულობა სამხრეთ კორეის შეშფოთებას იწვევს. ოფიციალური სეული ნახევარკუნძულზე ომის წინააღმდეგია. ბალისტიკური საკონტინენტთა შორისო რაკეტების კიდევ ერთხელ გაშვებით ჩრდილო კორეა წითელ ხაზს გადაკვეთს. პროვოკაციის შემთხვევაში ფხენიანს ძლიერი სანქციები დაუწესდება, რასაც ვერ გაუძლებს. სამხრეთ კორეა ომის ნანგრევებიდან აღდგა და ჩვენ კიდევ ერთხელ ყველაფრის დაკარგვა არ შეგვიძლია. პირადად მე შევეწინააღმდეგები ომს. ფხენიანის მიერ კუნძულ გუამის დაბომბვის საფრთხე ჯერჯერობით განეიტრალდა, თუმცა შეერთებული შტატების ხელისუფლებას საერთაშორისო მასშტაბით ჩრდილო კორეის იზოლაციას ცდილობს. ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი ლათინური ამერიკის ქვეყნებს სტუმრობს. ამერიკის შეერთებული შტატები დიდ მნიშვნელობას ანიჭებს კიმ ჩენ ინის რეჟიმის დიპლომატიურ იზოლაციას. ჩვენ მოუწოდებთ ჩილეს, ბრაზილიას, მექსიკას და პერუს, რომ ჩრდილოეთ კორეასთან დიპლომატიური და სავაჭრო კავშირები გაწყვიტონ. ჩრდილო კორეას ბირთვული პროგრამისა და რაკეტების გაშვების გამო გაეროს უშიშროების საბჭოს მიერ სანქციები აქვს დაწესებული. თავად ფხენიანი რეგიონის მზარ დაძაბულობაზე პასუხისმგებლობას შეერთებულ შტატებს აკისრებს. ბაგებში ჭავჭავადის 92 ნომერში ხების მოჭრა დღეს თბილისის მერიასთან გააპროტესტეს, სადაც მერობის კანდიდატი ალეკო ელისაშვილი პარტიზან მებაღეებთან ერთად მივიდა. მერის წარმომადგენელთან შეხვედრის მოთხოვნით პარტიზანმა მებაღე ნატაფერაძე მერიაში განცხადება შეიტანა. მოგვიანებით ფერაძე ითხოვდა მერიაში ჟურნალისტების შეშვებას, თუმცა მას მერის თანამშრომელმა ხელი შეუშალა, რასაც დაპირისპირება მოყვა. ამ წუთებში სიტუაცია დამშვიდებულია. ადგილზე ისევ რჩება ფერაძე, რომელიც ელის მერის წარმომადგენელთან შეხვედრას. შეგახსენებთ, რომ ჭავჭავაძის 92 ნომერში დღეს 15 მწვანე ნარგავი მოიჭრა, თუმცა როგორც გაირკვა, მშენებელს ნებართვა მერიისგან ჰქონდა. თემაზე განცხადებას სოციალური ქსელით ავრცელებს ქართული ოცნების მერობის კანდიდატი კახა კალაძე. მაშინ ნათქვამია, რომ ბიზნესის განვითარება ხეების ჩეხვის ხარჯზე არ უნდა ხდებოდეს და კანონმდებლობით გათვალისწინებული პროცედურები უნდა დაიხვეწოს. ერთი წელია პროკურატურას არ გამოუძიებია ეს საქმე და პროკურატურა ხელს აფარებს კორუფციას მერიაში. შესაბამისად და დღეს ზუსტად ამ ყაზბეგზე ხეების მოჭრის წლის თავზე უკვე ამჯერად ბაგებში მოჭრეს კიდევ ხეები. 15 ხის მოჭრაზე არის ნებართვა გაცემული, 9 ხე უკვე მოჭრეს. ჯანსაღი ხეები აბსოლუტურად. არადა ვიცით რომ ვითომ მორატორიუმია გამოცხადებული, ჩვენ ამას ვაპროტესტებთ და მოვითხოვთ რომ არჩევნებამდე შეწყდეს ხეების ჭრაზე ნებართვის გაცემა. ეს არ არის მერია, ეს არის დახურული, კორუმპირებული ჯალათების არ ვიცი მე სკა. დღეს არის ერთი წლის თავი რა ჩარშან მოჭრეს ყაზბეგის გამზირზე ხეები და წელს იმის მაგათ რომ რაღაც დასკვნები გამოეტანათ, კიდე დაგვხვდა მოჭრილი ხეები.
საქართველოს კალთბურთელთა ეროვნული ნაკრების წევრები თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდნენ. სტუდენტები ნაკრების ვარჯიშს დაესწრნენ, რის შემდეგაც შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. დღესვე სპორტის სასახლეში კალათბურთის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტმა მიხეილ გაბრიჩიძემ და კალათბურთის განვითარების კავშირის პრეზიდენტმა პაატა გურასპალმა ურთიერთთანამშრომლობის 5 წლიან მემორანდუმს მოაწერეს ხელი. აღნიშნულ ღონისძიებაზე ვეტერან კალათბურთელს ვაჟა განცელაძეს სპორტის რაინდის წოდება მიენიჭა. სტუდენტების აუცილებლად კითხვები, რომლებიც ჩვენ გაგვაჩნია, ეს ეხება რა თქმა უნდა ევრობასკეტ, მათ პირად კარიერას, სხვადასხვა საკითხებს და მათგან მივიღეთ დაუნწურავი პასუხები. სასიამოვნო არის, როდესაც ხდება მსგავსი კონტაქტი ნაკრებსა და გულშემატკივარ შორის და რა თქმა უნდა უსურვებ ჩვენს ეროვნულ ნაკრებს მომავალ ევრობასკეტზე ძალიან დიდ წარმატებას. ძალიან მოხარული ვარ, ეს ახალგაზრდა თაობა ყოველთვის, როდესაც კალათბურთში ან ფეხბურთში ან რაგბიში ჩართულები არიან, ძალიან სასიხარულო ფაქტია და ჩემს ძალიან საინტერესო შეხვედრა შედგა, საინტერესო კითხვებით, საინტერესო პასუხებით და იმედია სამომავლოდაც უნდა გაგრძელდეს ესეთი ტრადიციად მოვაქციოთ ეს შეხვედრა. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია საინფორმაციო პროგრამა პირდაპირ ეთერში უკვე 20 საათზე დაბრუნდება.